სახელითა მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა ჩვენთან არის ღმერთი. რა შეიძლება ჩემო ძვირფასებო ითქვას დღევანდელ დღეზე? მე ვფიქრობ, როგორი ორატორიც არ უნდა იყოს, მოძღვარი თუ მრევლთაგანი, დღეს ქადაგება საჭირო სულაც არ არის. მოიხედეთ კარგად, ერთმანეთს ჩახედეთ თვალებში, შეხედეთ თქვენ სახეებს და მიხვდებით, რომ დღეს რაღაც აღმატებული და მშვენიერი დღე გვაჩუქა ღმერთმა. დღეს გახლავთ იერუსალიმში მაცხოვრის დიდებით შებრძანების დღე. ხალხურად ეწოდება ბზობა, ბაიაობა. ბაია ეს არის ებრაული სიტყვა, რომელიც შემოვიდა დასავლეთ საქართველოში და ნიშნავს პალმის ჩვილრტოს. ანუ ჩვილირტო, ნებისმიერი მარადმწვანე მცენარის. დღეს ძალიან გახარებული ვარ, როგორც სასულიერო პირი, როგორც ტაძრის წინამძღვარი, როგორც ამდენი ადამიანის ამხსარებელი და მაზიარებელი, მაგრამ ყველაზე ძალიან დღეს მე მიხარია, არ განმიკითხოთ და გეტყვით, რომ თქვენც იგივე უნდა გიხაროდეთ, რომ დღეს ჩემი მეხუთე ნაბოლარა შვილი სესილია ეზიარა მაცხოვრის სისხლს და ხორცს. დღეს აი ამდენი იოანე, გიორგი, მარიამი ეზიარა. აი აქედან იწყება ჩვენი ქვეყნის გაბრწყინება, ჩვენი სიხარული, ჩვენი ბედნიერება. ბზობა, ბაიაობა უნდა იყოს ბავშვების დღე, მომავალი თაობის დღე. და ძალიან გახარებული ვარ, ეხლა რომ ცოტა ბავშვები ყოფილიყვნენ და ნამდვილად მოვიწყენდი და ნამდვილად გული დამწყდებოდა. მაგრამ უამრავი ბავშვი ეზიარა დღეს. ძალიან მოკლედ არ გადაგლით თუ დაუკვირდებით თქვენ, რომ წელიწადში 2 დღეა, როდესაც ხალხმრავლობა არის ეკლესიაში. რა თქმა უნდა, შობას ბევრი ხალხია, აღდგომას ბევრი ხალხია, მაგრამ ყველაზე ბევრი ხალხი თქვენ მე მგონი დამეთანხმებით, რომ არის წყლის კურთხევას, აიაზმა, როცა აღესრულება და ბზობა ბაიაობას. რა თქმა უნდა, ეს არ არის გასაკვირი, იმიტომ რომ დღევანდელ დღეს თუ ჩვენს გულებში არ შემოვა განკაცებული კიცვაზე და კარაულისას ამხედრებული ღმერთი, მაშინ ჩვენ აღდგომას ვერ გავიგებთ რა მოხდა. ჩვენ ვერ გავიგებთ დიდხუთშაბათს რა მოხდა, წითელ პარასკევს რა მოხდა და რატომ უნდა გვიხაროდეს მაცხოვრის ბრწყინვალე აღდგომის დღესასწაული. რატომ არის რომ თვარეული ჭაბუკის მამა მიდის ქრისტესთან და საყვედურობს? კარგად დაუკვირდით, შეიძლება თქვენც ახართ იმ ჭაბუკის მამის როლში, როცა ჩვენ რაღაცას ვთხოვთ ეკლესიას მოძღვარს და არ გვისრულდება. მაგრამ პასუხი ყველას მიმართ არის ერთი და იგივე. სარწმუნოებისაებრ შენსა მოგეგოს შენ. მაგრამ ჩვენ თავს დაუსვათ კითხვა, მე მაქვს სარწმუნოება? აი ერთმა ადამიანმა მითხრა გუშინ რომ გავიგერო ზეთისხება უნდა ჩატარებულიყო, დავფიქრდიო, მე კი მაქვს რწმენა რომ მივიდე ზეთისხებაზე და რომ განვიკურნები. აი ესეთი კითხვა დაუსვით თქვენ თავს, რომ გეუბნება ღმერთი გაძლევ, მაგრამ მიპასუხე არის რწმენა შენში. უყურეთ, თვარეული ჭაბუკის მამაკაცებო განსაკუთრებით დაიმახსოვრეთ. საყვედურიდან ჯერ საყვედურობს, შენ მოციქულებსო თხოვეო და ვერ განკურნესო. და ქრისტე რაც უთხრა იცით რომ არაწმინდა სულზეა ლაპარაკი, ეს მოდგმა განიდევნება მხოლოდ ლოცვითა და მარხვით. თუ შენ არ ლოცულობ, თუ შენ არ მარხულობ, მაშინ რატო საყვედურობ ღმერთს? ვერ განიკურნები, არ გეშველება არაფერი და იქნები 2 ბატონის სამსახურში და 2 ბატონის სამსახური არის დაღუპვა და რა თქმა უნდა კრეხელობა. და როდესაც ნახა თვარეული ჭაბუკის მამამ რომ მისი შვილი განკურნა ქრისტემ, რა უთხრა? მოხედე ჩემს ურწმუნოებას, მიშველე უფალო, ესე იგი ეს ყველაფერი იმიტომ ყოფილა რომ მე არა მაქვსო სარწმუნოება და ჩემი შვილი აგერ იტანჯებოდა და მეც ვიტანჯებოდი იმას რომ უყურებდით, მაგრამ ყველაზე მთავარი რას ეუბნება, ამაზე არასდროს ვიცი რომ არ გაგიმახვილებიათ ყურადღება, რომ ბავშვობიდანო კარგად დაუკვირდით, იტანჯებაო ჩემი შვილი ცისად,
ანუ მთვარეულია ესეთი დაავადება იყო. ხან ცეცხლში ჩავარდებაო და ხან წყალშიო. ჩვენი ცხოვრება ქრისტემდე და ქრისტეს მერეც ხან სიცხია, ხურვალება, აი როგორც ეხლა, მაგრამ ხან არის სიცივეც. ესეთი ახრთოვანებული რომ გახვალთ ტაძრიდან ავტომობილით და ვიღაცა ჩაგიჭრის გზას, შეიძლება ჯვარი გწერიათ, მაგრამ მაშინვე გაბრაზდე, დაიყვირო, ან იბილციტყვაო. ესე იგი წეღან ხურვალე იყავი და უცბად გაცივდი და გადავარდი, ჩავარდი ბილციტყვაობაში. იგივე ხდება ბზობას და ვაიაობას. მას შემდეგ, რაც იესო ქრისტემ 4 დღის გარდაცვალებული ლაზარე აღადგინა, აქ დაუკვირდით კარგად. სახარებაში წერია, რომ ვინც ისმეს შენ ხმას, ის გაცოცხლდება. პარაკლისი კი არ გადაიხადა, ან დაუჯდომელი კი არ წაიკითხა. ლაზარე გამოვედ და გამოვიდა ლაზარე. ორი სიტყვა, ლაზარე გამოვედ და გამოვიდა. ასე გეუბნევას თქვენს ქრისტე, რომ გამოდით ამ წუთის სოფლიდან. აღარ გინდა აი ამ წუთის სოფელში ჭორაობა, განკითხვა, ეს მრისხანება, ბილსიტყვაობა და ასე შემდეგ. სულ მიკვირს, თქვენ არ გეწყინოთ, თქვენ არ გეხებათ ეს. აი ეს როცა მოვდივარ წირვაზე, ხედავ რამდენი ბზა იყიდება, რამდენი რტოები იყიდება და რამდენი ადამიანი მორწმუნე, არა მორწმუნე, ნებისმიერი სფეროს წარმომადგენელი ბზის რტოებით მოდის. და ვფიქრობ, კაცო, ის ხალხი ვიღა ჭორიკნები რო არიან, შურიანები რო არიან, რო ბილსიტყვაობენ, რო განეკითხავენ, ამდენი მორწმუნე ცხოვრობს ჩვენს ქალაქში, თელ საქართველოში, რამდენი მორწმუნე დადის, არა? გაბედნიერება არა, რომ გიჭირაო ბზა, თავზე გაფარია და მიდიხარ, მაგრამ ის ხალხი სად არიან, ვერ ავხედავ, აი ეს ხალხი ძალიან ცუდები როა და კრიმინალს რო ჩადიან ყოველ დღე. ჩვენ შორის ხო არ არიან ისინი, ჩემოკარგებო და შენი ღბულები ხომ არ არიან დღევანდელი დღით. ნახეთ რა ხდება, მაცხოვარი მოუწოდებს მოციქულებს, რომ მოუყვანონ კიცვი, ანუ ჩოჩორი და ჯდება არა სახედარზე, არამედ ჯდება კიცვზე, იმიტომ რომ სახედარი ეს საპალნე ცხოველია, ეს არის ძველი აღთქმის გახედნილი ღვთის მოშიში ვითომ ერი, ანუ ებრაელები, მაგრამ ესენი არ იღებენ ქრისტეს და ამიტომაც წარმართებზე გაუხედნავ კიცვზე კარაულისასა დაჯდება ქრისტე, როგორც მშვიდობის ყოფილი. იესო ქრისტე ჩვენ გულში შემოდის მშვიდობით. შემოდის ჩვენს გულში მშვიდობით და ჩვენ მას უნდა დაუფინოთ ჩვენი ცხოვრება, ჩვენი შესამოსელი და პალმის რტოები. და რა თქმა უნდა, ჩვენთან იქ იყო პალმა, ჩვენთან ამდენი პალმა არ არის და ამიტომ ჩაენაცვლა ბზა. ის რაც ეხლა გეტყვით ერთ რამეს კიდევ ის რაც უნდა იყოს სიმბოლო, ის რაც უნდა იყოს მთავარი ნიშანი დღევანდელი დღის, სამწუხაროდ ხელს უშლის დღევანდელი დღის აღქმას. კარგად გამეგეთ. მთელი ყურადღება გადატანილია დღეს იმაზე, რომ ბზა დასველ და ნაკურთხია, ჩქარა წავიღო სახლში და რა იმაზე, რომ ჩვენ გულში შემოვიდა იესო ქრისტე. შემოვიდა ჩვენ გულში იესო ქრისტე. როგორ უნდა იგზნო, რომ შემოვიდა? ბარსანოფი დიდი პასუხობს ამას, როგორ გზნობს ადამიანი მადლის შემოსვლას და დაკარგვას. აი ტყეში ხარო თქვა და კრეფავ კენკრას. ტყეში ოდნავი ნიავიც კი არ იგზნობა, რა თქმა უნდა, თუ უხეში ადამიანი ხარ, მაგრამ თუ შეხედავ კენკრის ფოთლებს, ოდნავი ნიავიც კი ეთყობა, რომ ირხევა, მაგრამ შენ სხეულს უდახედავ, ვერაფერს ვერ შეატყობ. ანუ მადლის შემოსვლა და დაკარგვა იგზნობა ჩვენ სულში. სული გზნობს ამას და არა სხეული. რამდენი ტოტებიც გინდა დაიჭირო ხელში, თუ სულიერი სიმშვიდე არ დაისადგურებს დღევანდელ დღეს შენს სხეულში და შენს გულში, ყველაფერი ეს დღეს იქნება მხოლოდ დეკორაციები, რომელიც თითქოს გარედან ფარისევლურად კარგად გამოიყურება, რაჯობია მას ხო, ბავშვები, პალმის რტოები, მაგრამ გზაში მივდივართ და განკითხვა, მივდივართ და ჭორაობა, მივდივართ და გაბრაზება და მოკლედ ისე ვის როგორც არის. აქ არის კიდევ ერთი ძალიან საინტერესო მომენტი. წოვარი, ძუძუმწოვარა ჩვილი ყრმები ადიდებენ იესო ქრისტეს. დაუკვირდით კარგად. ამის შესახებ წერია ზაქარიას წინასწარმეტყველებაში 400 წლით ადრე
და წერია მერვე ფსალმუნში, რომ ჩვილთა ძუძუმწოვარეთა დაიმკვიდრო ქება. ეს წინასწარ ნახა დავით მეფსალმუნი. ეს რას ნიშნავს, ჩემო ძვირფასებო? ამ დროს ფარისევლები, წიგნობრები და უხუცესები ბავშვებს პირზე აფარებენ ხელს, აჩუმებენ, გაჩერდით რაოსანა, ვინ არის ეს? არ უნდათ რომ მიიღონ ქრისტე და ბავშვები მაინც წარმოედგინეთ, როგორ შეიძლება მეძუძურმა ბავშვმა ილაპარაკოს, ხო? თითქოს ოქროპირი ხატონად განმარტავს დავით მეფსალმუნესო, ქნარი წაართვესო და ისე უღაღადებდნენო ოსანასო. და რატომ ახშობენ ფარისევლები და მწიგნობრები? რა ხდება? აი რა ხდება, ჩემო კარგებო, ეხლავე აგიხსნით ამას. ჩვენ გულში რო შემოდის მაცხოვარი, ჩვენში არსებული სათნოებები, სიყვარული, წმენა, იმედი არის ჩვილის სახით. ძალიან უხარია შენ სიყვარულს, რომელიც შენშია და აქებს ღმერთს, მაგრამ ჩვენში ბოღმა, შური და ეს ძველი ჩაკირული ცოდვები იმდენად ძლიერია, რომ 80% არის ქვეცნობიერი და 20% არის ჩვილის სახით სათნოებები და ეს 80% ყოველთვის ჩრდილავს ამ ჩვენში არსებულ სათნოებას და დღეს უნდა ვეცადოთ, რომ ამოვწიოთ სათნოება, ამოვწიოთ სიყვარული, ამოვწიოთ ეს მოლოდინები. აი დღეს მე დავითნეს, რო უსმენდით, თქვენს ალბათ უსმენთ, ფილიპელთა მეოთხე თავიდან წაიკითხა პავლე მოციქულის დარიგება, როგორები უნდა ვიყოთ და დღეს განსაკუთრებით მიგვანიშნებს ეკლესია, რომ რაოდენი არისო ჭეშმარიტიო, იმაზე იფიქრეთო, რაც არისო პატიოსანიო, რაც არისო მართალიო, რაც არის წმინდა, რაც არისო საყვარელი, საქებელი, სათნო და ქებული. 7-ია სულ. აი ამაზე იფიქრეთო დღეს. ამაზე გაამახვილეთო ყურადღება, რომ ჩვენში არ ჩაახშონ იმ ძველმა ბებერმა ცოდვებმა არ ჩაახშონ ჩვილი სათნოებები. როგორც ახლა თქვენ ხედავთ, გაბრწყინებული სახეებით გეხართ, მიხვალთ სახლში, ჩართავთ ტელევიზორს და სახე მოგეჭმუხნებათ მაშინვე, იმიტომ რომ კარგს არაფერს არ გეტყვიან. გეტყვიან სამწუხაროდ, რომ თურმე პოლიტიკაში გადავდივარ, ვერ მოვითმენ, რომ არა ვთქვა, ანწუხელიძე თურმე გმირი არ ყოფილა. ღმერთმა აპატიოს ამის თქმელს, ასეთი რამე. ანწუხელიძე ეროვნულ სულისკვეთებას საქართველოს შეეწირა და ქართულ დროშას არ დააბიჯა ფეხი. მაშინ ვინ იყო პრეზიდენტი, მე სულ არ მაინტერესებს. ზუსტად ვიცი, რომ ანწუხელიძეს ნაირი ადამიანები შეეწირნენ საქართველოს იესო ქრისტეს, ჩვენს ეროვნებას და ჩვენს ღირსებას და ბოლოს რა არის ღირსება? გიორგი ჭყონდიდელმა, წმინდა გიორგი ჭყონდიდელმა დავით აღმაშენებელს უთხრა, ქართველ ერს დაუბრუნე ღირსება. რა არის ღირსება, ჩემო კარგებო? ადამიანს პიროვნებას და ეროვნებას ერთი და იგივე აქვს ღირსება. ის რაც ჩვენ შეგვაკავებს წარწყმედისკენ და მიგვითითებს და მიგვიძღვება ჭეშმარიტებისკენ და სასუფევლისკენ, ეს არის ღირსება, აი რაც ჩამოვთვალე. და თუ შენ მიდიხარ ჯოჯოხეთისკენ, დაიღუპები შენს და ნებისმიერი ერი. მაგრამ თუ ერი და პიროვნება მიდის ჭეშმარიტებისკენ, სიმართლისკენ, სიწმინდისკენ, სიყვარულისკენ, საქებელისკენ, სათნოებისკენ და ქებულებისკენ, ის ერი არ გადაგვარდება, არ გადაჯიშდება და იმიტომაც უყვირს უყველას, რომ ეგვიპტელები აღარ არსებობენ, რომაელები აღარ არსებობენ და ეს ერთი მუჭა საქართველოს არსებობს. რითი ვართ გამორჩეულები? სპორტით? კი, ოღონდ ისე არა. ეკონომიკით? ვერ ვიტყვი. ხელოვნებით? არა უშავს, მაგრამ ჩვენი ერი გამოირჩევა, ჩემო ძვირფასებო, იესო ქრისტეს ჭეშმარიტი ამხსარებლობის ერთგულებით. ამაზე დიდი საქებელი ერს არ უნდა კონდეს არაფერი. თუმცა ვიძახით, რომ ცუდები ვართ, არ ვარგი ვართ, აქედან გარბიან ჩვენი შვილები. ჩვენი შვილები იმიტომ გარბიან, რომ პატარაობაში არ მოგყავდა წირვაზე, არ ვაზიარებდით და მათ გულებში ჩვენ არ შეგვიშვია იესო ქრისტე. იესო ქრისტე შედის იერუსალიმის ტაძარში და რას აკეთებს? გამოაძევებს იქიდან იმ ადამიანებს, ვინც იქცევა ცუდად და არა შესაბამისად. აი ამიტომ ქრისტე რო შემოდის ჩვენს გულში, იწყებს ჩვენი გულის დალაგებას. შვილო, მომეცი შენი გული, წერია წმინდა წერილში.
აი დღეს ჩემო ძვირფასებო, ერთ ხელში რომ პალმის ტო გიჭირავთ, მეორე ხელი გულზე დაიდეთ და თქვით რომ მობრძანდი უფალო. მობრძანდი, ოღონდ შენი სარწმუნოება ჩემში ნუ გახმება იმ გზის ტოტივით, როგორც მე ახლა დღეს ეკლესიაში მივიტანე და თონეში ჩავაგდე. არამედ მარადიული იყოს, რატოა მწვანე, მარადიული უნდა იყოს მისი შემობრძანება ჩვენში, რატომ მწვანე, რომელი ქვა არის, არ ვიცი, თუ შემახსენებთ, მადლობას გეტყვით, გამოცხადებაში წერია, ქვებია ჩამოთვლილი სარდიონი და ესეთი ქვები და მწვანე ქვა არის შედარებული იესო ქრისტეს. რამე თუ ის მისი რწმენა არ გახუნდება არასოდეს და მისი მეუფება არ დასრულდება არასოდეს, მაგრამ გახსოვდეთ, რატომ არ შეიძლება სვირინგების სტატუს გაკეთება ახალგაზრდებო? იმიტომ რომ ჩვენი სხეული არის ტაძარი სული წმინდისა და ვინც ამ ტაძარსო და ანაგვიანებსო და შეურაცხყოფას მიაყენებსო, მეც მივაყენებო მას შეურაცხყოფას. ეხლა ვინმე რომ ტაძარზე მოვიდეს და წარწერები გააკეთოს, თქვენ ხო ეთქვით, რას აკეთებ, ეს არ შეიძლება. ასევე არ შეიძლება, ჩემო ძვირფასებო, იქ სადაც იესო ქრისტე არის დაბრძანებული ტახტრევანზე ჩვენს გულებში, იმ სხეულს არ შეიძლება რამე ზიანი მივაყენოთ ან მიაყენოს სხვა. მაგრამ ესე არ ხდება, ჩემო ძვირფასებო, როგორც შემოდის იესო ქრისტე ჩვენ გულში, ისევე გადის და ჩვენ სამწუხაროდ გვაქეზებენ ფარისევლები და წიგნობრები და გვეუბნებიან, რომ ბარაბა ავირჩიოთ და არა იესო ქრისტე. დადიან ჩუმად და ხალხს ეუბნებიან, რომ ბარაბა აირჩიეთ, ბარაბა. პილატე ეკითხება, პილატეს ეზიზღება ებრაელების პროკურატორია. მაგრამ ვერ იტანს ებრაელებს, თვითონ წარმართია და ეუბნება რომ ვინ გინდათ რომ გაგინთავისუფლოთ და წიგნობრები და ფარისევლები და მღვდლები ეუბნებიან რომ ბარაბა აირჩიეთ. აირჩევენ ბარაბას, გასაგებია. ხშირად ჩვენც აგვირჩევია ბარაბა, მაგრამ რა უყო ქრისტეს? ის ხალხი, ჩემო ძვირფასებო, ზუსტად ის ხალხი, რომელიც ოსანას გაყვიროდა და პალმის რტოებს უფენდა და შესამოსელს უფენდა, ამბობენ ჯვარს აცვიეგე. დღეს უკვე ჩამოწვება ჯვრის აჩრდილი ჩვენს სულებში, ჩვენს ქვეყანაში, ყველგან სადაც ვიზეიმეთ ბზობა, მაგრამ ნუ შედრკებით, ხვალიდან ვიწყებთ ნების შვიდეულის მსახურებას. ცხრის ნახევარზე დაიწყება ჟამნები, სახარების კითხვა, პირველშეწირული, დიდი ხუთშაბათი, საიდუმლო სერება, ფეხდბანვა, გეცემანია, 12 სახარება, გარდამოხსნა, პარასკევს 2 საათზე, შაბათს ჯოჯოხეთში ჩასვლა და კვირას წინვალე აღდგომა. აი ეს როცა იცი, ნუ შედრკები, ნუ შეგეშინდება, ყველაფერი კარგად იქნება, მაგრამ ეს ერთი კვირა ვიცი რომ ჩვენ კარგად ვერ ვიმარხულეთ, ან ზოგმა ვერც კი დაიწყო მარხვა, გთხოვთ რომ დაიწყოთ მარხვა, ისე როგორც ეგების, ისე როგორც საჭიროა და იესო ქრისტე თუ შემოვიდა ჩვენ გულში, დახურეთ გულის კარები და აღარ გაუშვათ ჩვენი გულებიდან მაცხოვარი. ეხლა კი პალმის ბზის რტოები მოიმარჯვეთ, წავიკითხავთ ლოცვას და მერე მამები ნაკურთ წყალს ასხურებენ ბზებს.